მოვა დედა, ალიტილო, ალიტილო, დედა, მოვა ალიტილო. იგი რა მაქვს შენთვის ეხლა, აი რა მოგჩი, აი, იგი? მაიტა რა, გაიცი მამცილი ეხლა რა თავიდან რა. სად არის ეთერა? მე რა ვიცი აბა? პირსაბანთან არის გასული. ა, გვიძამს. რა გინდა ქალო? ვაიმე ბიჭო. სიზმარი ვნახე რა, ცოტა უცნაურიცა და თანა საშიში რა. მე რა ჩემთან რა გინდა, ვინდა წყალ მოუყევი აქ რა. აბა რომელ წყალსა? ერთი კვირა გეყვეწები ონკანი შამიკეთე მეთქი. კაი ხო, კაი, მოიცა ჯერ რა. მიდი მოყე ჰა. სად მიდიხარ? აი ჩემ კაფესა ხო? მიშლენის ვარსკვლავი სჭირდება. დედა, ნუ გადაბრიე ახლა მე შენ. საიდან იცი გოგო შენ მიშლენი ძაძამიას? მაგრამ არა აქვს მაგას საერთოდ ვარსკვლავები. საერთოდ არა აქვს. აი მე აი მან ხო შამჭამა ამ თავისი ნათესავებითა. დედა შენი სად არის რა, რო არა ჩანს რაღაცა დავყრუდი თუ კრიახი აღარ მესმის, რო უღვა საქმე? ზინავს ეტყობა აბა, ნანერვიულებული იყო გუშინა და. რა რა ეხლა ჯობია გაიხედო შენ კაცო მართლა ზინა თუ მეშველა. მე ბოლო აღარ იტყვით რა ხდება კაცო. რა გეგემართათ აქ რა გინდათ საერთოდ გამაგები? მე მცხენია და მიდი შენ უთხარი. მე კარგი ხო გეტყვი. არავისთან არა თქვა იცოდე. მე კაცო. ნანულ მე და ეგეთები, აბა მიდი დაახარე. ხო ნაღდია ეს. მოკლედ ბალღი რო გვინდა ხო იცი არა? მაგრამ ხო და რავი ეხლა სიზმრათა ვნახე რა რო ჩვენ სახლში ეგ საქმე არ გაკეთდება. ო, არა. ჯადო ყოფილა ბიჭო გაკეთებული რა. აბა თუ მიხვდით. ი პარიზში ხარ ქალო, შაქარდენ როგორ მოხვდი მადა შეკეთი ძაღლო. არ ვაპირებდი დარეკვასა, მაგრამა ისევა ჩემი შვილები შემეცოდნენ. რა იყო რა? ცუდი სიზმარი ინახე რამე? ო ნახე მარა ვქენი კაცო. რა არის? რავი კაცო, დედა შენი დე მესმის რა. პარიზში ვარო. იგრე გამეხარდა, იგრე გამეხარდა რომ რა გითხრა, მაგრამ ამითხრა აიო. ეტყვილა გაგიხარდაო, მე აქედანო წამსვლელი არცად არა ვარო, გაიგე ტყუილა მაილხინეო. ნეტა არა იმაიმუნობდე რა რაღაცეებს. რასა მაიმუნობ ქალო, აი ეგ იჯდა, აი ამ ადგილას. ხო და შენ ეი ეი ეგრე მითხრა როგორც ის ხოლმე მართლა დაიჯერეო. წნევიანი ქალი ეხა თვით თრიალს ჩავჯდებოდიო. აი. რა ვიცი, აბა კი წავიდა და. ხო და მაგის დედაც მაგისი დააყარე ყურმარილი რაღაცეები კაცო. დაკრილია, აი წინ გიდევს ეხლა და გაახილე თვალი. არ მინდა კაცოა ეს რაღაცა. ეს შენი ძმაც რო დილიდან გაღვარდა სამსახურში, აი დედასა. ეტყობა იქ გერმანელ ქალსა კარგად აყავდა ხელში დაჭერილი გამანთრახებული და არ გოწამანა. უყურე შენ, რა ამბობ ეგრე ბიჭო? ტრაილერზე რომ მუშაობდა რა არ ადგებოდა ხოლმე დილით ადრე? რა, თვეში ერთხელ. დანარჩენი ტრაკ წამოხდილი იჯდა ხოლმე აი ეგ და აშველი ქონა პაპაჩემის შეკრულ ტახტზე. აი ისე ეგენაცალოსა მამა მოდი მოდი. ვიდი. ე და ხარ შვილო დაკარგული შენა ჰა? რა ვიცი, ძლივს გამო ვეპარეთ სიოს. ბაკურას ჯარის ამბებს მიყვებოდა და თან შეცდომით. და რა იცი რომ შეცდომით? ბაკურაც ხო მიყვება ხოლმე და მაქედან ვიცი. არა, ბებიაჩემს არ უყურებთ რა დღეშია, მოიწყო ფრანგული არ დადეგები. ო, არ დადეგები თორემ ძალიან დაიღალა, აი აღარ იცი როგორ ამუშავებდა. აბა, ეგეც შეგშურდეს ერთი. რა უნდა შემშურდეს და რატო არ უნდა შემშურდეს ერთი? ჩადუნიან ვერ გავცდენი რომ იქიდენა ეიფელის კოშკიდენა სელფებს აგზავნის. აი მე ეგ კი არა და მე თედოზე ვნერვიულობ კაცო ძალიან. გულში იკლავს ეგ ბიჭი ყველაფერს და შოთას ვერაფერს ვერ ეუბნება ჩვენი ხათრით. გულში არა ისა კიდე აი შავერტყილია ეგა. წელს შოთას კაიღვინო და უდგა და ეხლა ეგრე დასტრიალებს გარშემო. იყურე. თან ცოტა ეშინია, უყურება არ უნდა მაგასა. ვერ ახედავ როგორი ხედებია რა ეგრე თოვლის ასაღები ლაფატქებს ავიდ. თუ ჩამოკრა გადააყნავებს გრანდებსა. მაშინ. ჩილო, თქვენა ეხლა გეხუმრებათ მე წაველი ვენახში საქმეები მაქვს. გენაცვალო ძმა მამა, ჯამეშვილო ჯამე გენაცვალო. მამი. ნუ, მამი არ უნდა მაგასა. ვაიმე ბიჭო, რეებს აჭამ ჰა? ეგენი ასუქებს. აი ესეთი რაღაცეები უნდა ჭამო, რაც არ ასუქებს და სასარგებლოა. ალო. ბაღი თვინა. აი ესეთი რაღაცები არის საჭირო, ამით ჭამა ხო? ამდენ ენერგიას ავხარჯავ და დიეტური რაღაცები მეყოფა მე. გოლა. ო. აჯაფსანდალი არ მოგენატრა? ნუ, ო, მამენატრა. შენ დავგებიძები მამენატრა მართლა, მაგრამ ეს არის ეხლა საჭირო ხო იცი შენა? თორე რა ჯობია, ფეხმძიმე დუდარჩი მე აჯაფსანდალს დამაგდებინებ ხელიდანა. ნეტეი დავრჩე ფეხმძიმეთა და აჯაფსანდალს მოგაკლებ. ხო. როგორ რესტორანთან გაშვებული ლეკვები ვითახართ? აბა როგორია საქმე? მე მგონი მოგწონთ აქაურობა, არა? უი, მე ძალიანა კაცო, გადასარევია. მერე აჯაფსანდალი რო არა მაქვს არ გენატრება? აჯაფსანდალს არ ვის აგინე ბიჭო შენა? აკი მომენატრაო. მე მენატრა კაცო, მე მენატრა, მაგრამ ხო ხედავ რომ ამანა მიშველა. ო, დანაშა მამხედე. ბადრიჯნისპერი აღარ მადევს სახეზე, ო, აბა. მე კი როგორ დაუმწითლდა ბალღლოყები, მაგრამ ო, გაგები და ჩამოვალ ხოლმე აქ საჭმელად და ფერზე რომ მოვიდე. ო, ანა ნანულა დაამუღამებს საჭმელები კეთებას. ო, ყველაფერი მე უნდა ვამუღამო. ბავშვი, სახლი, საჭმელები. კარგი, ხო, კარგი რა, ვიწაწარებთ კაცო. სიცხველია ბოლო-ბოლო, აი ეგ სასტუმროა გენაცვალე, ის კი არ არის კაცო. ერთი ის მითხარით. ზეით როგორ მიდის საქმეები? ტრამპია გაგიჟებული ბიჭო თურმე ირანზე. ტრამპი არა ისე კიდე აბუეტო. ბალღი კეთების საქმე როგორ მიდის მეთქი? აი ეგ შენი საქმე არ არის რა. შენი საქმე არ არის, წამოდი და ნუ. უყურე შენ ამასა. ადე გოგო, რა დღეს აჭამ კაცო შენ? მოვდივარ ხო. ო, წამო. 15. ა? შენ გენაცვალებია შენ მაინდა-მაინც. გოგიტი! ო! გამოდი? ო, რა იყო? ნახე რა ამბავია ბიჭო? პირველივე დღეს ამდენი ფულები რომ შემოვიდა, ნახე? იავ, აბა ბევრია იქა. მე? აბა რა არის იცი? მოხან ახლა ეს ბიჭო შამოს მასშტაბებისთვის არის ბევრი თუ არა, ბევრი ფულები რა არის, მე ვიცი რომ ვიცი, აბა. ბიძა ჩემმა იმას ალიშბაიებს რომ მიყიდა თხილის პლანტაციები ხო? მაშინ რომ მოიტანეს ბიჭო ორი ჩემოდანი ფულები. ეგ იყო ფულები, აბა. მაკრები ვართ რა, მოგე რა, მაკრები, ხო. ხო, აბა რა, ტირამისუო. რა დროს ტირამისუა ბიჭო? ტირამისუ უშველის კახელებს? კახელებს უყვარს ხორციები, სასისკები, ყიკლები, გამიგე? წამოვა დოლათი ფულები და ფულები, აბა რა. ფული კი არის, მაგრამ თავ რომ მეხვევა მოგე რა, ამოდენა ხინკალი არ მამეხვევნია ცხოვრებაში. 300 წალი კაცო მარტო გუშინ მოუხვიე და დღესა უკვე ორი მაგდენი შეკვეთა რა. თავ რო გეხვევა? ხო. მაგას ბიჭო ყურადღების მიცემა უნდა. კი. რასა ბიჭო გულს რაც მიხეთქა მა? რა იყო? ფეხმძიმობა მიცის მაგი, ხო? კარგი რა მოგე რა, კარგი რა. მაგის მაგივრად და წამომამეხმარე ან ვიღაცა დამხმარე დავიქირაოთ კაცო. გავწყდი რა, უდაბნოში წაქცეული აქლემივითა ვარ უკვე. გაჩენია ხა შენი ჯერიდე? რა იყო? ახლა არ წამექცე იცოდეს სანამ შამას ფეხში არ დამაყენებ, გამიგე? ხო და მერე მოვძებნით ვინმეს კიდე და დაგახმარ აბა რას ვიზავ. ახლა არ წაიქცე იცოდე. შენი წაქცევა ახლა არ შეიძლება. ბიჭო. ხო. ნანულას რო უთხრათ ჰა? ნანული? ხო. არ გამოვა მაგი. რათა? რათა და კოლა და ნანული ხომ ქალაქში არიან წასულები. ის უნდა გააკეთონ კოლა ჭიჭე ხო? ხო. ხაი ბიჭო ნანული ამასნია. შეიძლება იმ ხიკლის ფარშიც მაგივრად ხო, მაგრამ აჯაფსანდალი შეუშვას შიგნით. ხო, აბა. მართალი ხარ ხო იცი შენა. მაგრამ ბიჭო, მაიტა დამხმარე მჭირდება და ვიღაცა მოვიყვანოთ რა. მერე? მოგე. ხო. ნეპოტიზმში არ ჩამამართვა, მაგრამ აი ბიჭო, ეთო რო უთხრა ჰა. შაუთავსებს ორ სამსახურსა ერთად, ხო? ეთო? ეთო, ხო. მერე ეთო მის იცი ის ხინკლის მოხვევა. რა ვიცი მე მაგის ხინკალი არ მინახია, მაგრამ აი მარო შვილია ბიჭო, გენებში აქვს მაგასა, ხო? მარო! რა იყო ბიჭო? მარო იქნება გადასწარები? გამოსდილი კადრია ბიჭო მაინც. მეტი რა მარას უთხარი რა? ბიჭო, მიხომ კი გაუშვა ქალაქში სამუშაოდ კაფეში, მაგრამ ბიჭო, თავის სოფელში არ გამოუშვებს ეგა, მაგრამ ნახე რა. გეფიცები, მე მგონი მიზეზს ეძებდა, რომ ევროპებში გაშრიალებულიყო. წავა ეხლა მოივლის საფრანგეთს და ისევ ისეთი ჯაჯღანა ბებო ჩამოვა, მეტი არაფერი. რა ვიცი აბა, უნდა გენახა როგორი სახით იყურებოდა თედო და ოციანის შოთა, რომ ხელიხელ გადახვეულები დაინახა. მიხოზე ხო ისედაც აკრეფილი აქვს, არა? ახლა ჩვენ მოგვდგა კიდე. უფ, ნეტაი ერთი შენ რა, არ იცი რა ჯიუტი ქალია. უფ, წავიდე მე კიდე შამოში რა, თორე გააუბედურეს იქაურობა მოგელამ და ზემოდან კიდე ჩემმა ბედოვლათმა ქმარმა. რატო, რათ გააუბედურეს? აქ კი კარგად წავიდაო მუშაობაო გუშინაო? კარგად კი წავიდა მუშაობა, მაგრამ მაგათა მზიას გეგმები სულ აურიეს. რა დაემართა მაგ ქალს კიდე? მაგისი გეგმები რომ სოფელში არ გაამართლებდა, არ იცოდა? რა ვიცი, კაცო, ეთერასავით ჯიუტი ქალია ეს მზიაც. მე, უიმე. ხო, ეს მოგელა დიდი ოხერი ვინმე არის. დიდი. ეხლა ხინკალსა და სოსისს რო არ აყიდს დასჭირდება. ეგ მაგისი მოფიქრებული არის. მაგ აფერისტისა მაგისა. ხო და აი ჩამოვიდეს მზია შენ ნახე მაგას რა დღეში ჭაგდებს და ჩემ გოგიტას კიდე ზედ დააყოვნებს. ხო. აგე. ხო. ძაღლი ახსენეო. ეთუნა, როგორ ხარ ჩემო ქედანო, ჰა? არ მოდიხარ შამოში გოგო? მოვალ ხო? რა იყო მოგენატრე? ო, ეგეცა, მაგრამ აი მე და მოგელამ რაღაცა უნდა შამოგთავაზოთ. ჩვენთანა შამოში დაიწყებ მუშაობასა, ჰა? შენა ცუდად ხო არა ხარ გოგიტა? მასადა ვმუშაობ. ვიცი რომ აქ ამუშაობ, მაგრამ კონკრეტულად სამზარეულოში, კაცო, ჩემთანა ხინკლის მოხვევაში მე მეხმარები. ხინკლის მოხვევაში არა, კიდე შამოს დალაგებაში არ გინდა, მეტი საქმე არა მაქვს. ამოდენა მარკეტოლოგ ქალსა ეკღა მაკლია, ხინკალი ვახვიო. მეორედ აღარ გამირეკო ეგეთ რამეზე. კარგი ხო, კარგი, რა გითხარი ეგეთი. იო. არ ვიცი რა. დაიცა გო, ხინკლის მომხვევი უნდა, მაინც ეთო მე წამოვალ გო, მე მოვახვევ. დავიღალე სახლში ჯდომითა, შვილო. კარგი ქალო, კარგი უნდა გაგიჟოო მამა ჩემი. იღე, შენ თუ არაფერს არ ეკითხები შენ ქმარს რა, მე კიდე რა, მიხოიმონა ვარ თუ რა არის? ვერ შეადარა ეხლა გოგიტა და მამა ჩემი. ნეტა შენა ერთი რა, ორ გინებას გაისვრის და დამთანხმდება. წამოდი მე წამოვალ. წამოვალ, ხო, მაგრამ რო გაჭედავს მე არაფერს შუაში არა ვარ იცოდე. შენ არის ნერვიულო. წამოდი. ეგეც ეგრე მაგიდე დასვათი. რა აკეთებ ბიჭო, ვაიმე მართლა სოფლელი ხარ რა. სარეცხი მანქანა არ იყო იქა? გოგო, სადა სარეცხი მანქანის ნაჩორთავები და სადა კიდე ჩემი ხელით ამოჭეჭკილი, ხო? თან აი კომფორტმა მიჩვევა იცის, მიჩვევა. მერე მამინდობებ სარეცხი მანქანაო, მერეო ჭურჭლის სარეცხი მანქანაო, მერეო ისო უთო დენზეო. ვერა ხარ ბიჭო შენა კარგათა. მაუთო რო გვაქვს სახლში დენის არ არის? რას ამბობ ქალო? მე რაც ვაცხელებ აბა ფეჩზე, ჰა? ვაიმე სად აფენ ბიჭო მაგასა სადა გარეთ მაინც გაფინე. ბარემ ფანჯრიდანაც გადააფსი და ეგ არის. ეგეთი აბუეტის კი არა ვარ კაცო, ხო? გოგო, ისე ბალღი რო დაიბადება. კავკასუსა ხო არ დავარქვათ, ჰა? ნახე თანა შემოკლებით და კავკოს დაუძახებთ. კოლა, კავკო, ჯდება ხო ის შენა ერთმანეთში. რა კავკო? ბიჭი თუ დაიბადა, ჩემი ძმის სახელსა დავარქმევ, ვარდენასა. რას ლაპარაკობ ქალო შენა? ჯვარი წერია ბალღსა, მაგ აბუეტის სახელი უნდა დაარქვა კაცო, ე? მაშინა ბაბი ჩემის სახელს დავარქმევ. ო, ეგა დაარქვი კი ბატონო. ე, მოიცა კაცო, მაგასაც ვარდენა არ ქვია. რა იყო კაცო, რას უწუნებ? გოგო თუ გვეყოლა, შენ დაარქვი რაც გინდა. გოგოს რათა მე რა, კალაჩუნა კი არა ვარ. კალაჩუნა არა ხარ, მაგრამ სულით ფაქიზი ხარ. ე, გაჩუმე ქალო ენა ეხლა მართლა შენა რა. ე, ნუ, ეს არ არის კედელზე ჰა. ეგა ბიჭო, კონდიციონერია. კონდიციონერია. მუსიკებს უკრავს. აბუ ეტო მუსიკებსა მაგნიტაფონი უკრავს. მაგრამ შეიძლება მაგასაც ქონდეს ეგ ფუნქცია, რა ვიცი აბა. მოდი ჩართოთ ჯაზები რა. ჩართოთ, სადღაცა იქ იყო პულტი. ნახე აბა. აბა სადა? გოგიტი? მე იყო. შედი სამზადეულოში. შედი და იქ მოზიდე ბიჭო, რა არის ეს და დამიმსგავსი აქაურობა? კი ბიჭო, მამწყიდა მარტოობა რა. თან კიდე დავრიკე ეთუნასთან და მოვლენ ეკა და მაროდი და ხო? ბიჭო, ეთუნა და მარო თუ მოდის? რა გამოგაწყეს ბიჭო? შედი შიგნით გოგიტი, შედი რა. ვა, მოხვედი ჩემო ქედანო, გამარჯობა მაროდი, როგორ ხარ? მომზადე. ეს ვინ მოვიდა იცი? სამზარეულოს მესი, ქიკლების მარადონა და წვნიანების პელე. კარგი ერთი მომელი ისე შემაქე რომ ეხლა ვფიქრობ რომ საკუთარი კაფე ხო არ გავხსნა მეთქი. რას ამბობ ბატონო მარო? კიდე. ხო. დამყოფო შენი ჭირით. აი ვიმუშაოდი ერთად ვიყოდი ერთად ამჟობია. ხო, მაგიტო მოვედი იგე ეთო მითხრა რომ მე ხინკლე სჭირდებაო მოგელასაო და მეგონა რომ გოგო იურიც გავაყოლე და იგე მე ხინკლი არ შემრჩა ხელში. მიმეხმარები ცოტა. ხო, მეხმარე. იქ არი ხარ მაროდეი და რა. ჩვენ ჩვენი დიდი იმედი ხართ ქალბატონო მარო, ჩვენი დიდი იმედი. ხო და მოდი ეხლა და გადავიღოთ ვიდეო. ო, რა ვიცი. ვაიმე! რა კარგი აზრია, ა? კარგია. სიგენი და სიძე. ორივე ერთად რა კარგი ტანდემი იქნება კაცო. და მერე ხალხი რომ შეხედავს რომ რა იტყვიან იცი? ეს რა შეხმატკბილებული ეს სიძე და სიდედრი არიანო. მოდი ეთო, მოდი. რა ვიცი, აბა. აქ დავდგე მე. გალამაზები არიან არა? ეგრე, კარგია. ძალიან ლამაზები ხარ. მოკლეთა. მე ვარ გოგიტა, ბაკურაი ბიჭი, ხო. მე ვაკეთებ ხინკალსა შამოში. ეს არის ჩემი სიდედრი მაროდი და ხო. იგე მიხოსოლია თითილო კაანთი, ხო. სხვათა შორის მეხმარება ხინკლი მოხვევაში. მაგარ ხინკალს ვაკეთებთ ჩვენა აქა. მომწანით და ისიამოვნეთ, ხო, ხო. მე და ჩემი გოგიტა ვართ სიძე სიდედრის შეხმატკბილების საუკეთესო მაგალითი. გიყვარდეთ ერთმანეთი და ქვეყანაზე მშვიდობა იქნება. ბრავო! კარგი იყო რა. ბრავო! მაგარია! ჯო სად არიან ესე? გოგო, მარო! სად არის ესეც ეთერა ხო არ გეეკიდა რა. სად დაიმსხვრნენ, სად წავიდნენ? ნეტა საჭმელი თუ დატოვე მაინც რაღაც. არაფერი. იქ კავკაზურში მაინც მეჭამა ნორმალურად და ეგრე წამოუთხრეულიყავ რა. არა ძმაო, ჩემი საქმე ეგრე არ გამოვა. იქიდან მშიერი მოიდიხარ, აქ კიდე სიცივე და უბედურება გვხდება, მარტო კინა იქ დიხარ. ეს სიცივე კიდე გაუძლებს კაცი და არ ცოლი უნდა მოიყვანო რა. მაგრამ ვინ მოიყვანო? ძველები დაკავებულები არიან. ან კიდე არც ერთი არ შემაიშვება სახლში. რაღაცა უნდა მოიფიქრო. აბა, დედო, ჩართე ნავიგაცია. უნდა მოვძებნო, ემ საათში ვიღაცა უნდა მოვძებნო რა. და იცი, ჯერ მაიტა ეთოი დაურეკავ, იქნება შამოდან გამამიყოლოი რამე. ხო, თედო. ძიას ქალო, აბა მამხედე გენაცვალო ჩემი თავი. მაიტა ხინკალი წამამიღე რა. ხინკალი არა ბუსკვერცხები. არა კაცო, იმდენი შეკვეთებია ჯერ შენ ვერ შეგახვედრებ. მარო მად არის? დედაც აქ არის, ხო, გოგიტას ეხმარება ხინკლების მოხვევაში. თქვენ ეგ მანდ უნდა იყოთ და მე კიდე აი ეგრე უნდა ვეგდო მშიერი აქ, ა? თქვენ კარგი კი რა. ნუ იგინები. მოდი მაშინ. კარგი, მოვალ და მოვიფიქრებ რამეს, ხო? წავედი მოკლეთა მე ეხლა და აბა თქვენი სიტკა ინახვები კი ქონდა დღევანდელ ვიდეოს. ხო, მადლობელი ძალიან, მადლობელი. ალო. გისმენთ ქალბატონი მონდომებით? კი ბატონი. ბატონო? არ გვაქვს ადგილები, ხო? არც დღეს, არც ხვალ და არც ზე, კი. არა, მაზეგან ერთი კვირის მერე კი მომბრძანდით თუ გინდათ, ხო? რა? რა ბრძანებთ თქვენ? ვუზდელი. რას იწყევლება, რო იწევლება ქალი? ნამდვილი ვუზდელი. მოკლედ მე წავედი. ხო, იმდენი ხინკალი მოვახვიეთ, რომ უკვე აღარსად აღარ ეტევა და იგე გოგიტა მიხედავს. უნდა გადავიდე სახლში, თორე მიხორო მოვა და შინ არ დავხვდები, დაადგამს სართულებიან გინება, აი. აუ, არ წახვიდე რა, აქ ბატონო მარო. თქვენ რო წახვიდეთ ხო, მერე კიდე რომ დავხიდე ჩვენს ხინკლის მოხვევა, ვინ მოახვევს მერე ხინკლებს? მაშინ მიხო შენ გაეცი პასუხი, ვეტყვი რომ მოგოლა მარ გამამიშვა თქო. ო, არა, არა, მერე მაგი მეც დამიწყებს გინებას. ო, არა? ე თუ წავიდა. ხო. ყველა თუ წახვედით რა, მე რა ვირი ვარ მარტო ვიყო აქ ა კაცო. რას ამბობ ბიჭო? რა? როდის იყო ვირი ხინკალს ახვევდა? ბიჭო რა არის, ვერ გავიგე რა, ცოტა ხინკალი მოგიხვიე, მივხედო ეხლა მიხოსაც, ხო? კარგი რა, ამაროდეით რა, სამ ჩაყრაზე ჩავყრი იმასა, მაგრამ მერე ვინ მოახვევს ა? მე მოგეხმარები აგერ. გაჩერდი ბიჭო შენა რა, გუშინაც მე მეხმარე და პილმენები იყო ხინკლები. კი, ფორმასაც დაეძე ბიჭო. თოვლია გემო ქონდეს პირში ადამიანს გემო. კარგი რა. კარგი ხო, ჯანდაბას, აჰა, მოვახვევ. დიდი რა. ჯიგარი ხარ მაროდეით რა. შენ რო არ მყავდე რამე შეჭემა რა. ოქრო ხარ, ოქრო. მაგარი ქალია ნამეტარი. მიდი ხო, მიდი. ვინ მირეკავს? ალო. გისმენთ? ბატონი? კი. კაფე შემოგისმენთ კი? არა გვაქვს ბატონი ადგილები. არა, აი ეხლა დღეს არა გვაქვს ადგილები ხო? რა გავაკეთო ბატონი? ლოჯი მოვაშენო? ვაიმე, მარტო დასატოვებელი შენ არა ხარ რა. რო საროჩკის გარეცხვა აგიწყდა რა გამაგებინე. რა იყო, რა იყო, თბილი წყალი რო დავინახე წამძლია სულმა და ე კი არა ნასკები რო გავრიცხე და შარვალი არ გიკვირს კაცო. ვაიმე ბიჭო, აი ეს წყალი ეხლა ქვედა სართულზე თუ ჩავიდა, ხო დავიღუპეთ ჰა? ვაიმე, სირცხვილია ბიჭო, სირცხვილი. მამიწმინე ის რა ქვია, თეთოს რო დავაბრალო თვითონმა გაიქცა და მაგან გააკეთა. შენა ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ ჰა? ყველა მიცის რომ ნომერში მარტო მე და შენა ვართ რა თედო. მაშინ იცი რა ვქნათ? ჩვენ გავიქცეთ აი იმებში რო ფილმებში ცოლ-ქმარი რო გარბიან ხოლმე ბევრი ფულით დამნაშავეები. ბევრი ფულითა და მსხვილი ტანსაცმლით არა? მოდი კაცო მომეხმარე გადაღვარე ეს წყალი და მივხედოთ ჩვენ საქმესა რისთვისაც ვართ აი ეგ მოსულები. ნანო, ჯერ ძირითადი საქმე თუ დაგვიწყობა და მერე გავაგრძელოთ ჩემო ციცარო. ეიმე, კომპლიმენტებშიც რო არ ვარგიხარ შეუბედურე შენა რა. მოდი გადაღვარე მეთქი ეს წყალი და უკან მომიტანე. რა იყო, ნუ შეჭამე ოღონდ რა იყო, კრანია დაგჩენია მოშვებული კაცო. რა კრანი დამჩენია ბიჭო, სანა გვაქვს კრანი, კრანი მაქვს გარეთ. ო, ეგეც მართალია ის, ხო. მომეცი, გადაღვარო კაცო, მომეცი რა. მომეცი. გაატაკა საქმე რა. დამასხი ეხლა თავზე. დაიწყო მართლა რა. ვაიმე. რაო? აჰა, მოიდა ძიას გოგო. სადა ხარ აქამდე შენ მამაძაღლო შენ? ანდერა შენი სად არის, ანდერა ჩემი სად არის? დედა შენი ძალიან კარგად იცის სადაც არის და საწყალი დედაჩემი შამოში ხინკლებს ახვევს. მოკლედ არა, თქვენს უკვე აი ფეხებზე კიდია ჩემი თავი. და რა გინდა ვერ გავიგე, აღარ ვიმუშაოთ და შენ გიყუროთ, როდის გაიღვიძებ, როდის მოგშივდება, სამსახურში როდის წახვალ? არა, მთლად ეგრეც არა, მაგრამ ძირითადად ეგრეა. ხო და მოიყვანე ცოლი გენაცვალე და მოგხედოს იმან. რამდენი ღა მოიყვანო? აბა მიჩერებს რო ეთერა. ეთერასა არჩევინე, შენც დაისვენებ და ეთერაც. ეთერა არა, შენ დედამთილ ციო კიდე რა. მაგრამ იცი, ცოლი მოყვანა კი კარგი აზრია, მაგრამ აბა ვინ არის ჩემი ღირსი? ვის ჩაუგდო ეს ანგელოზი თავი ხელში? აგე იორამას გვერდზე რო ცხოვრობს მერი ქერაშვილი აგ მოიყვანე. სიმღერა შენ არ მოგაკლდება და ცეკვა. არა, არა, ეგ ძალიან დადის გასტროლებში და არ გამამართლება ეგ აქ. მაშინ დაბალი სოსოს გოგო მოიყვანე რა, ვიქ მარს გაშორებია და დეპრესიაშიაო. რა სამუშე შობელ ძაღლო შენ? მე რომელი ფსიქოლოგი ვარ რო აქ ხალხი ვამშვიდო. თან კიდე რა რაღაც სხვისი განაშვები მოიყვანო რა, ჩემები ცოტა მყავ გაშვებულები. რავი, მაშინ ყავას ჩაგახეთქებ და დამანებე თავი. ო, მიდი კარგი, მიდი, ეგეც საქმეა, მიდი. ხო, 15 ხინკალი? კი ბატონი. არ არის პრობლემები. კი ბატონი. ის შენ გაიხარე. სად არის? მოდი ჯიმა. გაგაჯიმავებ შენა, სად არის მეთქი მარო, ჰა? გოგო, მარო! გამოდროზე! რა იყო კაცო, მშვიდობაა, რა გაყვირებ, ჭო? რა იყო შენ ჩემისა, შენ არა ფქვილიანი მეშოკით აქცე მე ეს რას აგევყარ? ო, მიხოძია? ე, არა უყურე, მუკიდო მარაო. შენ რა იტინე ხო ხმა არ გავიგო შენი. მიდი მე ხლა მალე წამომყევი სახლში შენა ვერ გავიგე. მე შამოთვინ მოგიყვანია კაცოლათა. მიხო, მიაგიხსნი ყველაფერში, მიაგიხსნი. ამიხსინი ეხლა ბიჭო, ეხლა მართლა შენა ბოლო ამოდენა წლები ამაიყვანე ხელში. ეხლა გადაგიხსნა თავი, წამომეთქი გეუნები. შენ ახლა რას გეპირცი მე ბოლოს და ბოლოს? რაო? აჯა პატივს რო გცემ, ხო? არ გამახსენები ნუ ახლა მე რომ ის კიოკუშუ კარატე გამიგე? ე, მართლა შენა გუანა ერთი ეხლა კი უკუშუ კარა. წამომეთქი. და კაცო, მოგე, უნდა წავიდე მართლა გენაცვალე ეხლა ახალგაზრდა დამხმარე გჭირდებათ თქვენ, მე ვეღარ შევძლებ. აი რამის არის მოვკვდი დღესა რა. მიხო, არ დამღობა შენი ჯიბი მე. წამომეთქი გეუნები, თორე გაგახვევ ეხლა კიდები კორეანტებში. აი მე მიმეხმარე, ცოტა ხანი მიხოძი, წამომეთქი რო გეუნები კაცო. კარგი, ხო, რა ვიცი ეხლა. გამო! ჰა დროზე გამო! კარგი. გამო ჰა! აჰა, მოვდივარ ვინმე. გიჟები არიან ეს ჩემისები ესე. გია რა უტაქტო ლაპარაკი იცის ამ კაცმა ხანდახან რა? ე? ხო, მიყურე ახლა შენ კიდე მიყურე, რას მიყურე, რა მიყურე? მიყურე კი არა, წავა მომეხმარე მოხვევაში და მაგაზე მერე გაგცემ პასუხსა შენა, ხო გაიგე? მოდი არა! ამას უყურე შენ? რა გინდა ქალო, რა თანარღვიულება ამ ჩემ ანგელოზი ვიციძე? ბიჭო, შენ ხო არ გაიგიჟდი? რა, ჩემთვის მუშაობა არ შეიძლება? ბიჭო, მუშაობა როგორ არ შეიძლება, მაგრამ სახლში საჭმელი არ გვინდა? აგე მოლურჯო თაგვი რო გვყავ პატარა. დადიოდა იმ დღე გაკვირვებული ნამცეც ვეღარ უპოვნია, ბიჭო. რა რა. იქა იმაში, რესტორანში რომ მუშაობდა იქა. იქ ხო კარგ გაახვევდი იმ ხინკლებსა. აი, თქვი აი ეგ შინაურები არა ვართ? აი ჩვენთვინ როდინი მაახვიე ბოლოსა სახლში ხინკალი. ჰა თქვი ვიდი. კარგით, ბიჭო, ამ ამას უთქეთ. ამას. გაგიკეთებთ ხვალე და დასკდით, აჰა. დასკდით. მე იქ მუშაობას მაინც არ ვაპირებ, ვერ შევძლებ და შეგიძლიათ რომ არ ინერვიულოთ. გაიცათ კაცო, ბებო მირეკავს ვიდეო ქოლითა. იქ. ასა, აჰა. მაიცა მე უპასუხებ, მაიცა. იქიდანაც არ მაცდი არა წესიერად ჭამასა, ვინ არის ეს შობელწაღლი ეს? დედი, როგორ ხარ დედი? აქაც არ მასვენებს. აბა, როგორი რომანტიკოსი ვარ? გაიგე და ეგ ზედეიფენი გვესკიძინასა ვთხოვე ხელი ერთერასა. იღო! ხელი მარტო, მოგილოცო დაგთანხმდა, ჰა? დათანხმდი არა ისა. აი აქ ხო არ მოვკლავ, ჩემი ჩამოსათმევი გახდება. აი რა ჩამოვყარ მანდ უნდა მოვკლა. გადი აქედან. გადი რა იცი რა, გადი. დაჯე დასხეით, მოდი კაცო, მოდი გაუთიშე მაგასა. ცეტერია რა ეს ჩემს. ამოდოლა პარიზში როგორ მიაგნო ერთი. დაჯე მოდი, მოდი ერთად დავლოცოთ გვრიტები. აი დედა, მალადეც ცოტა, მალადეც.